საღამო მშვიდობისა. შაბათ საღამოს 9 საათზე თქვენ უყურებთ ვახოს ანაიას რეპორტაჟს. წითელი ღილაკიდან ჯაშუშების სკანდალამდე. მოსკოვში ჩასულ ბილ კლინტონს პუტინმა უთხრა: "ზუსტად საჭირო დროს ჩამოხვედით. თქვენს ქვეყანაში პოლიციამ სულ აიშვა. ხალხს ციხეში სვამენ." ის ფაქტი, რომ ჯაშუშების დაკავება ლამის მედვედევის ვიზიტს დაემთხვა, რუსეთში დამატებით შეურაცხყოფად აღიქვეს. ჩნდება ლოგიკური შეკითხვა. თუ გადატვირთვაა, მაშინ რაში სჭირდება ვაშინგტონს მსგავსი სკანდალი? ფაქტია, ამერიკასა და რუსეთს შორის დაახლოებას გზარი გაუჩნდა. სანამ არსებობს საიდუმლოებები, არსებობენ ჯაშუშებიც. მიმდინარე კვირას შეერთებულ შტატებში ცივი ომი გაახსენდათ და გადატვირთვის დასასრულზე ალაპარაკდნენ. რუსეთის პრეზიდენტის თვითმფრინავი აეროპორტიდან რამდენიმე საათის აფრენილი იყო, როცა შტატების 6 ქალაქში სპეცოპერაცია ერთდროულად ჩატარდა. რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობის ბრალდებით 11 პირი დააკავეს. აქედან ერთმა, რომელსაც შეცვლილი სახელი და გვარი აქვს, უკვე აღიარა რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობა. მორზეს ანბანი თუ უფერო მელანი, კურატორებთან შეხვედრა კაფეებსა და სკვერებში. ყველაფერი ისეა, როგორც დეტექტივში. როგორც ჩანს, რუსეთის ლიდერებს დაავიწყდათ გადატვირთვის ღილაკზე თითის დაჭერა. ჯაშუშების ისტორიამ დიდი კითხვის ნიშანი დაუსვა გადატვირთვის პოლიტიკას. ამ მოვლენას რუსეთის პრემიერ-მინისტრის მკვახე განცხადებაც მოყვა ბილ კლინტონთან შეხვედრაზე. პუტინმა სპეცოპერაციას ამერიკული პოლიციის თავაშვებულობა უწოდა. ამ ჯაშუშურმა ისტორიამ გამახსენა რუსეთის რეაქცია საქართველოში სპეცსამსახურების თანამშრომლების დაკავებასთან დაკავშირებით. მაშინ კრემლი ამბობდა, რომ ეს უმნიშვნელო შემთხვევა იყო. დღეს პუტინი დემოკრატიის, იმპერიისა და ჯაშუშობის იმიტაციითაა დაკავებული. ამ ისტორიამ გამახსენა წინა საუკუნეების შპიონაჟის პრაქტიკა, ფულით სავსე ტომრების გაცვლა და ფულის მიწაში დამარხვა. ასეთი მეთოდები პოპულარული იყო მე-20 საუკუნეში, სანამ თანამედროვე მეთოდებს გამოიგონებდნენ. New York Times-მა დაწერა, რომ პრეზიდენტი ობამა უკმაყოფილო დარჩა აგენტების დასაკავებლად შერჩეული მომენტით. ის ფაქტობრივად დაემთხვა მედვედევთან სადილს. ჯაშუშების დაკავებამდე რამდენიმე საათით ადრე ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტებმა ვირჯინიის კაფეში ბურგერები მიირთვეს და შეკრებილ საზოგადოებასთან ერთად ფოტოები გადაიღეს. ვაშინგტონში მედვედევს უჩვეულო დახვედრა მოუწყვეს. რუსულ-ამერიკული პოლიტიკური სტუმარ-მასპინძლობა გადატვირთვის შემდეგ ერთობ ორიგინალური გახდა. ობამას ადმინისტრაციამ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე რუსეთთან ურთიერთობა სუფთა ფურცლიდან დაიწყო. ერთი წლის წინ ვიცე-პრეზიდენტი ჯოზეფ ბაიდენი გამოვიდა წინადადებით ორ ქვეყანას შორის გადატვირთვის ღილაკი ჩაერთოთ. ბაიდენის ამ ინიციატივიდან ძალიან მალე ჰილარი კლინტონმა თავის რუს კოლეგას გადატვირთვის წითელი ღილაკი აჩუქა. ჩვენ უნდა გადავტვირთოთ ჩვენი ურთიერთობები, ჩვენ ბევრი ვიშრომეთ, რომ შესაბამისი რუსული სიტყვა შეგვერჩია. როგორ ფიქრობთ, გამოვიდა? არასწორად შეარჩიეთ. გამოყენებული სიტყვა სინამდვილეში ნიშნავს დატენვას. გადატვირთვის პოლიტიკის მიზანი იყო ისეთი სადავო საკითხებიდან, როგორებიცაა ნატოს გაფართოება, პოლონეთსა და ჩეხეთში სარაკეტო სისტემების დაყენება და საქართველოს თემა. ყურადღება გადასულიყო ისეთ სფეროებზე, სადაც რუსეთისა და ამერიკის ინტერესები ერთმანეთს დაემთხვეოდა. ასეთია შეიარაღების კონტროლი, ირანის წინააღმდეგ სანქციები, ტერორიზმთან ბრძოლა და ავღანეთის საკითხი. შეერთებული შტატები იძულებული არიან რუსეთთან გააგრძელონ ურთიერთობას, სხვა გამოსავალი რუსეთი ერთ-ერთი მთავარი მოთამაშეა მსოფლიო ასპარეზზე, სხვა გამოსავალი ამერიკას არ აქვს. ამიტომ საქართველოს საკითხი არის მიჩნეული როგორც გადადებული საკითხი, იმ გაგებით რომ თქვათ, ხელი არ უნდა შეუშალოს შეერთებული შტატების და რუსეთის ურთიერთობას და დასავლეთის რუსეთის ურთიერთობას, მაგრამ ეს საკითხი რჩება მოუგვარებელი და შეერთებული შტატები ამ საკითხის თაობაზე პრინციპულ პოზიციას ინარჩუნებენ. რუსეთთან დაკავშირებით ობამას ადმინისტრაციაში აშკარად აზრთა სხვადასხვაობაა.
ჯოზეფ ბაიდენისა და სახელმწიფო მდივან ჰილარი კლინტონის ტელე და საგაზეთო ინტერვიუებში ეს ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს. ჩვენ რუსეთს სუპერ სახელმწიფოდ მივიჩნევთ. გამოწვევები ყველა ქვეყნის წინაშეა. ჩვენი გვაქვს რუსეთს თავისი. ზოგიერთი საკითხი რუსეთმა დამოუკიდებლად უნდა გადაწყვიტოს. ობამას ადმინისტრაციას არ მეაჩნია, რომ ის წამყვანია მოსკოვთან ურთიერთობებში. შეერთებული შტატები და რუსეთი სტრატეგიულად თანასწორები არ არიან. მიმაჩნია, რომ ჩვენ ზედმეტად ვაფასებთ ჩვენს პარტნიორს. რუსეთის ეკონომიკა და მოსახლეობა ჭკნება. ისინი იმ სიტუაციაში არიან, როდესაც მსოფლიო მათ თვალწინ იცვლება. რუსეთი კი არა სიცოცხლის უნარიან წარსულს ეჭიდება. რაც შეეხება საბჭოთა კავშირიდან მემკვიდრეობით მიღებულ არსენალს, ისინი მას ვერ შეინახავენ. კლინტონისა და ბაიდენის ურთიერთგამომრიცხავმა განცხადებებმა მოსკოვიც კი დააბრია და კითხვაც გაჩნდა, ვინ განსაზღვრავს ამერიკის საგარეო პოლიტიკას, პრეზიდენტი თუ მისი გუნდის წევრები ცალ-ცალკე. და ეს ყველაფერი გადატვირთვის ფონზე. მსოფლიოს ის ლიდერები, ვინც კონფლიქტებს თესავენ, ხოლო თავის საზოგადოების პრობლემებს დასავლეთს აბრალებენ, უნდა იცოდნენ, თქვენი ხალხი თქვენ იმის მიხედვით განგსჯით, თუ რა ააშენეთ და არა იმით, თუ რა დაანგრიეთ. იმათ, ვინც ძალაუფლებას, კორუფციის, ტყუილის, განსხვავებული აზრის ჩახშობით ინარჩუნებს, უნდა იცოდნენ, რომ ისტორიის არასწორ მხარეს დგანან, მაგრამ ჩვენ მაინც გვინდა ხელი გამოგიწოდოთ, თუ თქვენ შეკრული მუშტის გაშლას მოისურვებთ. ჯაშუშების სკანდალში რუსეთი არაერთხელ გაეხვა. ასეთი შემთხვევების სია გრძელია. დღეს ჩვენ მხოლოდ რამდენიმე მათგანს გაგაცნობთ. 1996 წელი ბრიტანეთში დააპატიმრეს 5 ჯაშუში. აგენტები იყვნენ მეცნიერები და პროფესორები, რომლებიც რუსეთის სასარგებლოდ მუშაობდნენ. ცნობილი გამოცემა Daily Mail წერს, რომ ბრიტანეთი დღესაც ვერ უძლებს რუსი ჯაშუშების შემოტევას. 2001 წელს მოხდა სერიოზული სკანდალი. ბუშის ადმინისტრაციამ ქვეყნიდან გააძევა რუსეთის 50 აგენტი. 2008 წელი უკრაინაში დააკავეს ჯაშუში, რომელიც რუსეთის სასარგებლოდ მუშაობაში დაადანაშაულეს. და ბოლოს საქართველო 2006 წელი ჩვენს ქვეყანაში დააპატიმრეს და გააძევეს ჯაშუშობაში ეჭვმიტანილი 4 კაციანი ჯგუფი. ყველა მათგანი რუსეთის მაღალჩინოსანი სამხედრო იყო. და ახლა კი ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს პირდაპირ ეთერში ცნობილი ჟურნალისტი მატვეი განაპოლსკი. Господин Განაპოლსკი, я вас приветствую. Господин Განაპოლსკი, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დათანხმდით ჩვენ პროგრამაში მონაწილეობის მიღებას. მოგესალმებით. ბატონო Განაპოლსკი. დავიწყოთ ჩვენი საუბარი რუსეთსა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობის საკითხზე. როგორ ფიქრობთ, გადატვირთვამ იმუშავა, რომელიც იყო გაცხადებული კლინტონსა და ლავროვის მიერ. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ორი ქვეყნისთვის ეს განხორციელდა, მაგრამ სხვადასხვა გზით. პირველ საქმე იმაშია, რომ ამერიკაში მას შემდეგ რაც ობამა მოვიდა ხელისუფლებაში, არის ერთი საგარეო პოლიტიკური მიზანი ირანთან ურთიერთობის გარკვევა. მას შემდეგ რაც ირანის კვანძი გაიხსნა, იმ სანქციების გამო, რომლის წინააღმდეგი არ წავა უშუალო საბჭოს მუდმივი წევრები, საშუალება შეიქმნება ნელ-ნელა დასრულდეს ავღანური და ერაყული კამპანია. და ასევე თხოვთ მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ იმის გამო, რომ საჭიროა მივიღოთ თანხმობა რუსეთის მხრიდან, ობამა ძალიან ბევრიზე წავიდა, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი აიღო საკუთარ თავზე, რუსეთის სამართალდამცავ, რუსეთის ადამიანის უფლებათა დამცავებს აღარ აქცევენ ყურადღებას, რუსეთის საქართველოს კონფლიქტი მეორე პლანზე გადავიდა, არის რა თქმა უნდა მის აქმა, რომ არსებობს ოკუპირებული ტერიტორიები, რუსეთი არასწორად მოექცა, რა თქმა უნდა რიტორიკა ძალიან უზნობიარია რუსეთისთვის და უმნიშვნელოვანესია, რითი განსხვავდება ობამა და მისი გადატვირთვის პოლიტიკა, რომ რუსეთთან მიმართებაში მშვიდობის ყოფილი მშვიდობიანი რიტორიკა გამოჩნდა. რუსეთის თვალსაზრისით ობამა მიზანს მიაღწია, პირველად ჩავიდა რუსეთში, უთხრა რომ გენიალური პრეზიდენტია, მედვედევი გააცხადა რომ პუტინია გენიალური პრემიერი, მერე დაიწყო დიდი მეგობრობა, ეხლა ჩავიდა მედვედევი ამერიკის შეერთებულ შტატებში და მთავარი რამეა მიღწეული რუსეთი ხელს აწერს სანქციებს. რუსეთი სანქციების მონაწილე ხდება. რუსეთი კარგად ასწევს სარაკეტო კომპლექსებსაც კი ირანს, რომელიც გაკეთებას აპირებდა და გადაცემას აპირებდა, თავიდან ამბობდა, რომ იგი სანქციებს არ ეწინააღმდეგება ეს კომპლექსები, თუმცა მე რეიფიქრა რუსეთმა და ეს გააკეთა. რატომ? იმიტომ რომ ეს გადატვირთვა რუსეთისთვის არის უმნიშვნელოვანესი იმ თვალსაზრისით, რასაც ქვია ტექნოლოგიური მოდერნიზაცია, რომელიც მედვედევმა წამოიწყო. ჩვენ ხარ ვილაპარაკეთ იმაზე, რამდენად გახორციელდება ეს თუ არა, მაგრამ მისი ვიზიტი სილიკონის
ველში კომპანია Cisco, რომელიც მილიარდი დოლარის ჩადებას აპირებს სკოლკოვოში, ეს არის ფეტიში, რაღაც იდეა მედვედევის, რომელიც მიათრევს ქვეყანას ამ გადატვირთვის პოლიტიკაში. შეგვიძლია ესე ვთქვათ, თითოეულმა მათგანმა მიაღწია საკუთარ მიზნებს, ისე რომ არ შეურაცხყო თავისი პარტნიორი და გახდა, ესე ვთქვათ, და დარჩა თავისი მიღწევებით. როგორ ფიქრობ, საქართველოს ხო არ ემუქრება გახდეს სხერპლი გადატვირთვის? არ ამგონია. არა გამორიცხულია, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებმა ნათლად განაცხადა, რომ საქართველოს შესახებ მათი პოზიცია უცვლელია, ეს არ არის შეიძლება ვთქვათ ანექსირებული არა, მაგრამ ოკუპირებული ტერიტორია გახლავთ დამოუკიდებელი ქვეყნის. იცით, აი ამერიკის შეერთებული შტატები არის რაღაც ფორმალიზებული დემოკრატია. მათთვის ძალზე მნიშვნელოვანია თვითპროცედურა. როდესაც სააკაშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, ძალიან დაიძაბა ვაშინგტონი, აი ეს რევოლუცია, რომელსაც ადგილი ჰქონდა პარლამენტის შენობაში, არ იქნებოდა გამყარებული ლეგიტიმური არჩევნები. მაშინ საქართველოსთან დამოკიდებულება ძალზე გართულდებოდა. იმიტომ რომ ამერიკისთვის კიდევ ერთხელ გავიმეორე, პროცედურა არის უმნიშვნელოვანესი. მათ ესეთი გამონათქვამი აქვს, ისეთ ეს ნაძირალა, ეს სამოსასთან დაკავშირებით, ეს ნაძირალა არის სამოსა, მაგრამ ჩვენი ნაძირალა. ამ შემთხვევაში ისინი ყველა ქვეყანას აღიქვავენ ერთი თვალსაზრისით, რამდენად ლეგიტიმურია ლიდერი თუ არა. და ამიტომაც იმის აღიარება, რომ ეს ტერიტორიები რაღაც ქართული არ არის, ეს არა საქართველოსთვის არის სიკვდილის თვალსაზრისით, არამედ ამერიკისთვის. და არის კიდევ ერთი ძალზე მნიშვნელოვანი მომენტი, რომელზეც ბევრი არ საუბრობს. საქართველოს რჩება ამერიკის შეერთებული შტატების ფორპოსტი აღნიშნულ რეგიონში. საქართველო ეს გახლავთ ქვეყანა ესეთ გამონათქვამს გამოვიყენებ არის ესე ვთქვათ ერთგული ამერიკას მიმართ არა ფორმით, არა განსხვავებით, არამედ თავისი არსით. ეს არის ქვეყანა, რომელიც ატლანტიზმისკენ მიემართება, მოდერნიზაციის გზაზე დგას, ევროპული და ამერიკული ყაიდით. ამიტომ ესეთი ფორპოსტის დაკარგვა აქ მოდი წარმოვიდგინოთ. დაუშვათ უცებ ესე რომ მოხდეს, რომ სააკაშვილს რაღაც პრობლემები წარმოქმნოდა ობამასთან დაკავშირებით, ან ობამა რაღაც ნაბიჯს გადადგავდა ჩამოშორებული ტერიტორიების აღიარებას თვალსაზრისით და საქართველოს უკვე აღარ იქნებოდა ადგილი, სადაც შეიძლება განახორციელო კონტროლი კავკასიაზე. რომელიც სხვა ქვეყანა ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ამის გაკეთება შეძლებს. სომხეთი გამორიცხულია, აზერბაიჯანი არის უცხო სახელმწიფო. საქართველოსთვის ყველაფერი შედგა. ამიტომ საქართველოს აროს არ გაწირავენ. რამდენიმე დღის შემდეგ ჰილარი კლინტონი ეწევა საქართველოს. როგორ ფიქრობთ? რას ნიშნავს საქართველოსთვის და ჩვენი რეგიონისთვის აღნიშნული ვიზიტი? ერთდაიმავე დროს არაფერსაც და ყველაფერსაც. ამას ნიშნავს ეს ვიზიტი, როგორც ისიც კაბატონი კლინტონი ბევრ ადგილებში ჩადის, ეს არ არის ჩვეულებრივი, ეს არ არის ალარმისტული ვიზიტი, რომ უცებ რაღაცა მოხდა საქართველოში და ჩამოვიდა იმისთვის, რომ სიტუაცია გაერკვია. მაგრამ ყველა ვიზიტი, ნებისმიერი ვიზიტი კლინტონის გახლავთ ნიშანი. ნიშანდობლივი ვიზიტი. მე ნამდვილად არ გავაზვიადებდი მის მნიშვნელობას, მაგრამ როდესაც დაუშვათ ობამა ხდება მედვედევს და ამ დროს კლინტონი ჩამოდის საქართველოში. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო დივანი ჩამოდის დამოუკიდებელ ქვეყანაში და შეგიძლიათ თქვენ თვითონ წარმოიდგინოთ, როგორი დასვენები შეიძლება მივიღოთ აქედან. საქართველოს მთავრობის ტერმინოლოგიაში გამოჩნდა სიტყვა დიალოგი რუსეთთან. როგორ ფიქრობ, არის რაიმე პერსპექტივა დიალოგის? მაგრამ ორმხრივი განცხადება, ორმაგი. ერთხრივ ცდილობს მოსკოვს გააგებინოს 500,000 დევნილის ის ციფრია, რომელიც მან დაასახელა. ამ ხალხმა დატოვა საკუთარი ტერიტორიები, ეს ხალხი არსებობს, ეს ჰუმანიტარული პრობლემაა და ტყუილად არ ლაპარაკობს დასავლეთი და არ ეუბნება რუსეთს, რომ მოდით დავანებოთ თავი დამოუკიდებლობას, რაღაც სადღაც შესვლას ვიღაცის ვის შემადგენლობაში, ცოტა გადავდოთ, ცოტა ხნით მოდით თავიდან ვისაუბროთ ჰუმანიტარულ პრობლემებზე. ყველამ კარგად მოგვეხსენება. და ხედავთ ამ დევნილთა ქალაქებს. ლამაზია, მაგრამ ნამდვილად არ არის ეგ წინვალე ცხოვრება. სააკაშვილი ახსენებს 500,000 ტოდვილი ყავს და ასახელებს ამას წინა პირობების გარეშე. აი ეს წინა პირობების გარეშე 500,000 დევნილის დაბრუნება რუსეთისთვის ჩემი აზრით არის დაუძლეველი ბარიერი. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ნამდვილად
დაბრუნება არ სურთ მათ, იმიტომ 500-1000 ადამიანი, 9 მილიონი ადამიანი. და ნაწილი რომ დაბრუნდეს სამხრეთ ოსეთში, ეს უკვე ქართული ტერიტორია გახდება de facto. და ამიტომ რუსეთი და სამხრეთ ოსეთი, აფხაზეთი ამაზე არ დათანხმდება და რუსეთიც მე მინდა დავუბრუნდე ბოლოში გადატვირთვის საკითხს. როდესაც მედვედევი ფაქტიურად ვაშინგტონში იმყოფებოდა, ამერიკის შეერთებულ შტატებში აპატიმრებენ ჯაშუშობაში ეჭვმიტანილებს. რას ნიშნავს ეს? იცით რა, ალბათ ერთი ყველაზე ბურუსით მოცული და საიდუმლო ჯაშუშური საქმეა. და მე ვიტყოდი, მასაც აღვიქვავთ კარგად, რომ რუსეთის საგარეო დაზვერვა არსებობს და ინტერესები გააჩნია ყველგან იმ ზონაში, რომელსაც იგი გამოაცხადებს თავის ინტერესების სფეროდ, რუსეთის ინტერესების ზონა მთელი მსოფლიო პრაქტიკულად. მე ახლა ერთ-ერთი უკრაინული გამოცემისთვის სტატიას ვამზადებ და ველაპარაკე ზოგიერთ ჩემ მეგობარს საგარეო დაზვერვის უწყების თანამშრომლებს და ფაქტიურად აი ღია დასცინიან ამ ისტორიას წარმოუდგენელი ამბავია ეს. მოდით ესე ვთქვათ, ეს ხალხი არის, რომელსაც არავითარი სტატუსი არ აქვს, 1000-ჯერ შეიცვალეს გვარები, რომ არავისთვის ხელი არ ეხლოთ. ეს არის არალეგალი ემიგრანტები ალბათ. მე მათ არ ვიცავ. მე მაგათაც მოგახსენებ 7 თვე მე ვცხოვრობდი ამერიკაში. და წარმოიდგინეთ, ასე თუ ისე ნაცნობი პიროვნება ვარ და მე წინვალე კონტაქტები მაქვს ვაშინგტონში, ნიუ-იორკში. წარმოიდგინეთ, უცებ, რომ მე ვიმომცებ და ვიღაცა დავალებას გამოვარკვიო, რას ფიქრობს ობამა მედვედევთან შეხვედრის შესახებ. სრული აბსურდია, სად უნდა მეპოვა მე? პასუხობ ამერიკის საგარეო სახელმწიფო დეპარტამენტის საიტზე, საგარეო უწყების საიტზე და ობამას ბოლო ინტერვიუებიდან, სადაც აბსოლუტურად ნორმალურად ყვება ეს ადამიანი, რომ უნდა იყოს ერთიანი პოზიცია ირანის საკითხზე. ამიტომ მე ნამდვილად არ მინდა რუსეთის დაზვერვის ადვოკატად გამოჩნდე და დავიცვა ის, რომელმაც ჩირკი მოსხო თავის სახელს შაბნელი საქმეებით, როცა კოლგით კლაუნენ დისიდენტებს, ყველა სახსოვს ეს. რუსეთში ამ ოპერაციასთან დაკავშირებით, აი ამ სკანდალზე ამბობს, ეს არის სრული იდიოტიზმი. მაშინ ვის აძლევდა ხელს აი ეს ჯაშუშური საკითხი, ჯაშუშური საქმე ამერიკის შეერთებულ შტატებში? რამდენიმე ვერსია შეიძლება არსებობდეს. ყოველ შემთხვევაში დაზვერვის თანამშრომლებმა მომაწოდეს ეს ვერსიები, ჩემმა მეგობრებმა. მითხრეს, რომ შესაძლებელია ნამდვილად ჯაშუშური ოპერაცია იყოს, რომ აი ეს ჩაიდინა რუსეთის საგარეო დაზვერვამ სრული სერიოზულობით, მაშინ ერთ-ერთმა თანამოსაუბრემ განაცხადა, მაშინ ხელები უნდა მოაგლიჯოს ადამიანმა ამათ, ანუ მოსკოვს გულისხმობს, იმიტომ რომ აბსოლუტურად უნიჭოდ გაკეთეს ყველაფერი. მეორე ისტორია გახლავთ ის, რომ ეს არის გამოძიების ფედერალური ბიუროს ოპერაცია, იმ მიზნით ჩატარებული, რომ დაანახონ ობამას შეხედე, შენი მეგობრები და ესეთი არის გადატვირთვის პოლიტიკა. მადლობას გიხდით მონაწილეობისთვის. ჩვენ შეკითხვებს უპასუხა ცნობილმა ჟურნალისტმა მატვეი განაპორსკიმ. ახლა კი სოფლიო მედიაში გამოთქმული მოსაზრებები ობამას საგარეო პოლიტიკასა და გადატვირთვის შესახებ. ვაშინგტონ პოსტი. ობამას 5 საგარეო გამარჯვება. ამ ხნის განმავლობაში პრეზიდენტ ობამას მთავარი სვლა, რა თქმა უნდა, ავღანეთში შეიარაღებული ძალების მეთაურად დევიდ პეტრიუსის დანიშვნა იყო. ეს გადაწყვეტილება ასახავს ობამას მზადყოფნას გაიმარჯვოს ავღანეთის ომში. მეორე გამარჯვება ირანთან დაკავშირებული გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციაა. მესამე იაპონიის მიმართ ადმინისტრაციის ქმედითი დამოკიდებულება. მეოთხე პრეზიდენტმა ობამამ დაადასტურა სამხრეთ კორეასთან თავისუფალ ვაჭრობაზე შეთანხმებისთვის მზადყოფნა. და ბოლოს, რაც შეეხება იმ საკითხს, რომელშიც ადმინისტრაციამ ყველაზე მეტი სისუსტე გამოავლინა, წინსვლის ნიშნები აქაც იგრძნობა. გასული კვირის ჰამბურგერების და მხიარული საუბრის მიუხედავად ადმინისტრაციამ კაფიოდ გამოხატა პოზიცია, რომ არსებობს ერთი სფერო, რომელშიც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის გადაულახავი წინააღმდეგობაა და ეს სფერო საქართველოა. სიტყვა ოკუპაციის გამოყენება მკაფიოდ მიუთითებს იმაზე, რომ ადმინისტრაციას ეს საკითხი თაროზე სულაც არ შემოუდია. შესაძლოა ობამას ესმის, რომ მის მიერ ჩაფიქრებული გადატვირთვა ვერასოდეს გახდება მისთვის წარმატებული, ვიდრე რუსეთის არმია განაგრძობს მეზობლების ოკუპაციას. თაიმი, ფრანგულ და ამერიკულ მოწოდებებში მოსკოვის მიმართ, რომ ისინი უფრო ახლო და აქტიური პარტნიორები გახდნენ მსოფლიო პრობლემების მოგვარებაში, დასავლური კონკურენციის ელემენტი მუშაობს. ვაშინგტონში წარმოთქმული ობამას პირობა, რომ ის დაეხმარება მოსკოვს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების საქმეში, ნაწილობრივ იმითაც აიხსნება, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს სურს რუსეთში ბიზნესი უფრო აქტიურად აწარმოოს, რაც
იმავდროულად გაზრდის საერთაშორისო წესების მიმართ ამ ქვეყნის ანგარიშვალდებულებას. Foreign policy. გახსოვთ ჯორჯ ბუშს რომ მიაჩნდა ჩემსას მივახცევ თუ კი პუტინს კარგად მოვექცევიო. ბარაკ ობამა დიმიტრი მედვედევთან დაკავშირებით იმავე შეცდომას უშვებს. ის რომ ობამა რუსეთის ლიდერთან პირადი ურთიერთობების მოგვარებას ცდილობს, ამაში ახალი არაფერია. სინამდვილეში ეს აბსოლუტურად შეესაბამება იმას, რასაც ამერიკის ყოფილი პრეზიდენტები რუსეთთან მიმართებაში აკეთებდნენ. 2001 წელს პრეზიდენტ პუტინთან პირველი შეხვედრის შემდეგ ჯორჯ ბუშმა მისი ცნობილი ფრაზა წარმოთქვა: მე ამ ადამიანს თვალებში ჩავხედე, მე მისი სული ვიგრძენი. და ამ ორ ლიდერს შორის პირველ ეტაპზე მიღწეული მთელი რიგი შეთანხმებების მიუხედავად, ბუშის მეორე საპრეზიდენტო ვადის მიწურულს რუსეთთან ურთიერთობები არსებითად გაუარესდა, რუსულმა დემოკრატიამ კი სრულმასშტაბიანი უკან დახევა დაიწყო. ბუშის ყურადღების კონცენტრირებას ბანდიტურად მოქმედ პუტინთან პირადი ურთიერთობები მოეგვარებინა, უკმაყოფილება და აგდებული შეფასებები მოჰყვა. ყველა ჩვენგანს მოგვისმენია შეკითხვა: ხომ არ გახდება საქართველოს გადატვირთვის მსხვერპლი? ხომ არ თბობს ვაშინგტონი კავკასიაში პოზიციებს მოსკოვის სასარგებლოდ? მით უმეტეს უკრაინისა და ყირგიზეთის შემდეგ ამერიკის პოზიციების შესუსტებაზე საუბარი არ წყდება. მაგრამ რამდენიმე დღის წინ თეთრმა სახლმა ოფიციალურ დოკუმენტში გამოიყენა სიტყვა ოკუპაცია. 2 დღეში კი საქართველოში ჰილარი კლინტონი ჩამოდის. რას ელოდება თბილისი ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტისგან? პოლიტიკური ანალიზი, ჩვენი რეპორტაჟის მეორე ნაწილი. ზუსტად წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც ქართულ-ამერიკულ ურთიერთობაში ახალი ეტაპი დაიწყო. ამ წელიწად ნახევარში ორი ქვეყნის ურთიერთობაში ბევრი რამ მოხდა. ჯორჯ ბუშის მმართველობა უკვე ისტორიის ნაწილია. I, Barack Hussein Obama, do solemnly swear. თეთრ სახლში ობამას მისვლით მართალია საქართველოს პოლიტიკური მხარდაჭერა გაგრძელდა, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ამერიკამ ახალი ეტაპი დაიწყო რუსეთთანაც. Through the territory of the Russian Federation in connection with the participation of the United States of America. Are now signing the United States and Georgia Charter on Strategic Partnership. ასე იწყებოდა საქართველოსთვის ახალი 2009 წელი ძველ ადმინისტრაციასთან გაფორმებული შეთანხმებით. გარდამავალ ეტაპზე ბუშის მმართველობის მიწურულს და ობამას მოსვლამდე შტატებმა საქართველოსთან პარტნიორობის ქარტია გააფორმა. ხელშეკრულება ყველა სფეროში თანამშრომლობას მოიცავს. როგორ იმუშავა ქარტიამ ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში. იქ არის ძალიან ძლიერი ელემენტი შეერთებული შტატების მოლოდინისა, რომ საქართველოში დემოკრატიული რეფორმები გაგრძელდება და ინსტიტუტების გაძლიერება გაგრძელდება. და ეს არის ძალიან ძლიერი, როგორ ვთქვა, დოზით მოცემული ქარტიაში. და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ხდება გამოჯობესება საქართველოში ჩვენი სახელმწიფოების განმტკიცების თვალსაზრისით. და სწორედ ეს არის, რომ ქარტიის პირობაა, რომ აუცილებლად საქართველოს უნდა გაუმჯობესდეს, უნდა უკეთესი ქვეყანა გახდეს. ობამას ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკის ანალიზის დროს გასათვალისწინებელია მხარდამჭერი განცხადებები. ის რომ საქართველოს ამერიკისთვის მნიშვნელოვანია, ობამამ პირველად საჯაროდ მოსკოვში ვიზიტის დროს თქვა მედვედევთან პრესკონფერენციაზე. მან მთელი მსოფლიოს გასაგონად განაცხადა, რომ საქართველოს სუვერენული სახელმწიფოა და მისი ტერიტორიული მთლიანობა დაცული უნდა იყოს. ობამა მედვედევის ყოველი შეხვედრის შემდეგ მკაფიოდ ისმოდა, რომ ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მხარეები ვერ თანხმდებიან, საქართველოა. ერთადერთი დასაყრდენი ძალა, დასაყრდენი ასე რომ ვთქვათ და თანამოაზრე ძალა ეს არის საქართველოს რეგიონში. და რაღაცა ბუფერული ზონაც გარკვეულწილად რუსეთთან, ხო? ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს რეგიონი. საქართველოს თავის მხრივ სხვა არჩევანიც არ აქვს, ხო? ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ახლა, რომ რაღაცა რუსეთთან კეთილ მეზობლური ურთიერთობა ამ ეტაპზე წარმოუდგენელია თავისთავად. უმგამოვლილი საქართველოსთვის ამერიკის მხარდაჭერის მნიშვნელოვანი ჟესტი იყო ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი. ბაიდენმა თან ჩამოიტანა პოლიტიკური გზავნილები და შთამბეჭდავი სიტყვით წარდგა საქართველოს პარლამენტში. ბაიდენს ცოტა ხანში თან მოჰყვა მილიარდიანი დახმარება, რომლის ინიციატორი სწორედ ვიცე-პრეზიდენტი იყო. სოფლიო ფინანსური კრიზისის დროს საქართველოსთვის თახის გადარიცხვას ამერიკაში მოწინააღმდეგეები ჰყავდა, მაგრამ ბაიდენმა შეძლო მათი დარწმუნება, რომ ეს დახმარება ომგამოვლილი საქართველოსთვის სასიცოცხლო და აუცილებელი იყო.
აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ერთ სულ მოსახლეზე გათვლით საქართველოს შეერთებული შტატებისგან მსოფლიოში ყველაზე დიდ დახმარებას იღებს. მაგრამ გადატვირთვიდან რამდენიმე თვეში ობამას ადმინისტრაციიდან შემაშფოთებელი სიტყვები გაისმა. საქართველო აღარ წარმოადგენს დაბრკოლებას რუსეთთან ურთიერთობის დროს ბირთვულ შეიარაღებაზე. ეს სიტყვები აშკარად ხიფათის შემცველი იყო ისეთი სახელმწიფოსთვის, როგორიც საქართველოა, რომელსაც აგრესიული რუსეთი ესაზღვრება. გასათვალისწინებელია კონტექსტიც. დროის მოკლე პერიოდში უკრაინაში იანუკოვიჩის მოსვლა და ყირგიზეთში სამხედრო გადატრიალება. დასავლურ პრესაშიც პესიმისტური განწყობა გაჩნდა. ბევრმა მიიჩნია, რომ თეთრმა სახლმა ირანის სანქციების სანაცვლოდ სტრატეგიულ პარტნიორებს უღალატა და რუსებთან ვაჭრობა დაიწყო. ხომ არ მიატოვა, ხომ არ გაიცვალა ამ ურთიერთობებში საქართველო არა? მერც გეტყვით, რომ ხა პატარა ქვეყნებისთვის ეს ხურდაფულის ფუნქცია ეს არ არის. პირველი და უკანასკნელი ხო? თუმცა ახლა ამ შემთხვევაში მაინც იმედია ჩვენ ასეთ დონეზე არა ვართ. მიმდინარე კვირას მოხდა კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი. მაშინ როცა მსოფლიო ლიდერები ვაშინგტონში ხვდებოდნენ ერთმანეთს, სააკაშვილმა თბილისში სიტყვა დიალოგი ახსენა. დიალოგი რუსეთთან. ასევე ჩვენი მხრივ მინდა დავადასტუროთ ჩვენი სრული მზადყოფნა ყოველგვარი წინაპირობების გარეშე რუსეთთან ვაწარმოებთ ფართომასშტაბიანი დიალოგი ნორმალიზაციაზე. ეს ნორმალიზაცია გულისხმობს 500,000 ქართველი დევნილის დაბრუნებას თავის მიწაში, თავის მშობლიურ სახლებში. ამერიკა რუსეთის ლიდერების შეხვედრაზე უმნიშვნელოვანესი საკითხების სიაში მუდმივად წერია რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების საკითხი. აქ რუსეთისთვის ერთადერთი ხელისშემშლელი ფაქტორი საქართველოა. თუ საქართველო მხარს არ დაუჭერს, რუსეთი ამ ორგანიზაციაში ვერ გაწევრიანდება. ობამასთან შეხვედრის შემდეგ მედვედევმა განაცხადა, რომ ორგანიზაციის წევრობამდე რუსეთს 1% აშორებს. შეიძლება შედგოს გარკვეული ვაჭრობა, გარიგება იმ კუთხით, რომ რადგანაც ამერიკის შეერთებულ შტატებს და მსოფლიოს წამყვან სახელმწიფოებს, როგორც გითხარით, ყველა სჭირდება, რომ რუსეთი იყოს იქ, ამიტომ შეიძლება წავიდეს ასეთი, რომ საქართველოს კრიზისულ ვითარებაში სჭირდება დამატებითი თანხები, იმიტომ რომ ეს დახმარება მცირდება, დასრულდება 2010 წელს, 2011 წლისთვის დასჭირდება ახალი პაკეტი დახმარებების და შეიძლება ამ დახმარებების მიღების სანაცვლოდ დასავლეთმა მოითხოვოს, რომ საქართველო ის კი არა, რომ თანხმობა თქვა სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის მიღებაზე. არა, ამას არავინ არ მოგთხოვს. უბრალოდ ვიყოთ ჩუმად. საქართველოს თანხმობა იქნება იმ შემთხვევაში და ეს არის ჩვენი მტკიცე პოზიცია, პარლამენტის მტკიცე პოზიცია, ეს არის ჩვენი მტკიცე პოზიცია, რომ ეს იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დაწესდება საერთაშორისო ზედამხედველობა ტრანზაქციებზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე. და საზღვრებს, ზოგადად საქართველოს საზღვრებს. თბილისისა და ობამას ადმინისტრაციის ურთიერთობების წელიწად ნახევარი ჰილარი კლინტონის ვიზიტსაც მოიცავს. ის თბილისში 2 დღეში ჩამოდის. კლინტონის ტურნე. პირველი ვიზიტი პოსტნარინჯისფერ უკრაინაში. მომდევნო შეხვედრები პოლონეთში, სადაც ლეხ კაჩინსკის შემდეგ ახალ პრეზიდენტს ირჩევენ. და ბოლოს საქართველო. თავარი შეკითხვაა, რას ემსახურება კლინტონის ტურნე და რატომ ჩამოდის კონკრეტულად თბილისში. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა კროულიმ პირდაპირ განაცხადა, რომ ეს იქნება ამერიკის მანიფესტაცია, რომელშიც გამოავლეს თავის ერთგულებას საქართველოს ერთიანობის მიმართ. ანუ ეს პოლიტიკური მანიფესტაცია მისი ვიზიტი. თუმცა რასაკვირველია, მარტო პოლიტიკური მანიფესტაციით ალბათ არ შემოისაზღვრება. თქვენ გახსოვთ ეს კლასიკური ფრაზა სტრატეგიული პაუზის შესახებ, სწორედ ჰილარი კლინტონს ეკუთვნოდა. რაღაც უნდა იმედი ვიქონიოთ, რომ სტრატეგიული პაუზა დასრულდა გარკვეულწილად. კლინტონის ვიზიტს ემთხვევა ობამას ადმინისტრაციის კიდევ ერთი სერიოზული ნაბიჯი. მიმდინარე კვირას ჯაშუშების სკანდალის პარალელურად მოხდა ისე, რომ მედვედევის შტატებში ვიზიტის დროს თეთრმა სახლმა თავის ოფიციალურ დოკუმენტში გამოიყენა სიტყვა ოკუპაცია. ანუ ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებად ოფიციალურად აღიარა და ეს ყველაფერი გადატვირთვის ფონზე. წლების განმავლობაში ვაშინგტონი საბჭოთა კავშირის მიერ დაპყრობილი ქვეყნების დეოკუპაციას მოითხოვდა. ასეთმა პოზიციამ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ამ ქვეყნების გათავისუფლების საქმეში. ტერმინი ოკუპაცია შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურ დოკუმენტში საქართველოსთან მიმართებით 21 საუკუნეში პირველად გამოიყენა.
მე-20 საუკუნეში საქართველოს ოკუპაცია კონგრესმა აღიარა. ეს მოხდა 1955 წელს და არსებობს შესაბამისი დოკუმენტიც. კონგრესის მიერ მომზადებულ სპეციალურ ანგარიში დაგმობილია 1921 წელს საქართველოს დაპყრობა და საბჭოთა ოკუპაცია. და ახლა კი პირდაპირი ჩართვა ვაშინგტონიდან, ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება ატლანტიკური საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დეიმონ ვილსონი. მე მივესალმები ბატონ ვილსონს და დაუსვამთ მათ ჩემს პირველ შეკითხვას. გადატვირთვის პროცესი ხომ არ დასრულდა ჯაშუშების სკანდალით? რა შეფასებას მისცემთ? I think the recent espionage scandal is a clear reminder of some of the unfortunate constants in the relationship. From არის ესეთი ძალიან არასასიამოვნო ურთიერთობების რაღაც წერტილები რუსეთსა და ამერიკას შორის, თუმცა არ ვფიქრობ, რომ ეს არ არის გადატვირთვის დასრულება, თუმცა არის მისი რევიზიის ბიძგი და სკანდალმა რას გაუსვა ხაზი, ეს არის ჩვენ საზოგადოებებში არსებული პოზიციების განსხვავება. რუსების ცდილობა შეაღწიოს ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებაში მოაგროვოს ინფორმაცია, რომელიც ღია საზოგადოებაში, როგორც ამერიკა, ღია საზოგადოების ხელმისაწვდომი და აი ეს სერიოზულ განსხვავებაზე მიუთითებს ავტორიტარულსა და ღია და თავისუფალ საზოგადოებას შორის. რატომ გადაწყვიტა თეთრმა სახლმა მაინც და მაინც ახლა ჩაეწერა სიტყვა ოკუპაცია თავის ოფიციალურ დოკუმენტში? I think there's been a long-going discussion about how much ხანგრძლივი დისკუსია მიმდინარეობდა, ესე ვთქვათ, იმაზე თუ ეს ვთქვათ ეს სიტყვა გამოყენებული ყოფილიყო თუ არა. ეს არის პოლიტიკური და სამართლებრივი ქვეტექსტი აქვს ამას. ის რაც ვაშინგტონს უნდა გაუგზავნოს ყველას, რომ ჩვენ ვხედავთ ამ ტერიტორიებს როგორც ოკუპირებული რუსული ძალების სამხედროების მიერ და ეს არის პოლიტიკური განცხადებაც. და ამავე დროს არის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რომელიც მოსდევს ამ ტერმინს. ერაყში ამერიკა იყო ოკუპანტი ძალა და ამითი პასუხისმგებლობა აიღო თავის თავზე და გვინდა ნათელი პოლიტიკური გზავნილი რუსეთის მივაწოდოთ, რომ მიუღებელია ოკუპაცია რუსეთის მხრიდან სამხრეთის აფხაზეთის ქართული ტერიტორიებისა და ამითი სამართლებრივი ვალდებულებები დაეკისროს რუსეთს. ობამას ადმინისტრაციამ გადაწყვიტა ერთმანეთისგან გამიჯნოს ორი საკითხი. ერთი მხრივ რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს გადატვირთვა აწარმოოს და მეორე მხრივ ის გამოხატავს თავის კაფეო პოზიციას საქართველოსთან მიმართებით. რამდენად დიდხანს შეიძლება გაგრძელდეს ასეთი პოლიტიკა ამერიკის შეერთებული შტატების? ერთი მხრივ გააგრძელოს გადატვირთვა და მეორე მხრივ დააგრძელოს საქართველოს მხარდაჭერა. მართალი ბრძანდებით. რა თქმა უნდა არის ორმაგი მომენტი to its friends and allies in the region, including Georgia. და ხარი დაუჭიროს თავის მეგობრებს და მოკავშირეებს საქართველოში და ასევე პარტნიორული ურთიერთობა ქონდეს რუსეთთან. რაც შეეხება ამ პოზიტიურ მხარეს მოსკოვსა და ვაშინგტონს შორის პოზიტიურ ურთიერთობებს მის შეუძლია გამოიწვიოს გამარტივება საქართველოს საკითხზე მოლაპარაკებებისა, მაგრამ საბოლოოდ რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ეცეთ ეს არჩევნის რეჟიმში მუშაობა. ასე ვთქვათ, ის არ უნდა მოხდეს რომ მათ ისე ჩაითრიოს რუსეთთან პარტნიორობამ, რომ უფრო რთული საკითხების მოგვარება გახდეს კითხვის ნიშნის ქვეშ აღმოჩნდეს. საქართველოს უნდა დარჩეს უმნიშვნელოვანეს ნაწილად რუსეთთან დიალოგისა და ეს უნდა იყოს შემოწმება გადატვირთვის პროცესისა. ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ დავუშვათ უბრალოდ ესე ვთქვათ თვითმიზანია უკეთესი ურთიერთობები რუსეთთან. ეს ობამას ადმინისტრაციამ უნდა ეს ურთიერთობები დაამყაროს იმისთვის, რომ ურთულეს საკითხებზე იყოს მიღწეული პროგრესი და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი აქ არის საქართველო. და თუ ესე ვთქვათ, თუ ჩვენ ამას ვერ მივახცევთ, მაშინ უნდა გადავაფასოთ ეს პოლიტიკა. ბატონ ვილსონ, ხშირად გაიგონებთ მოსაზრებას, რომ ობამას ადმინისტრაცია იმის გამო, რომ უფრო დაუახლოვდეს რუსეთს და აშოშმინოს რუსეთი, ღალატობს თავის მოკავშირეებს. ეთანხმებით თუ არა ამგვარ მოსაზრებას? I think that's a bit of a harsh judgment. I don't think ძალიან ისეთი კატეგორიული განცხადება არის, რა თქმა უნდა, დაძაბულობა, თუმცა არ ვფიქრობ, რომ ადმინისტრაცია ასე ვთქვათ, გაყიდა თავისი მოკავშირეები. მე ვიცი, რომ დასაწყისშივე ადმინისტრაციამ დაიწყო ნათელი რუსეთის პოლიტიკის გატარება
გადატვირთვის პოლიტიკისა, აი რაც ვერ მოახერხა, ვერ დააბალანსა ეს პოლიტიკა იმითი, რომ აკეთებდა ფართე ევროპული პლანის განცხადებებს, როგორც არის კავკასიის და უკრაინის რეგიონი. ანუ ადმინისტრაციას ჭირდება იმუშაოს ამ მიმართულებით და სამი მთავარი მიმართულება გამოსახოს. ეს არის ევროპული პოლიტიკა, აღმოსავლეთ ევროპის პოლიტიკა, რომელიც ჯერ ვერ გახდნენ ევროპული ინსტიტუტების წევრი და მესამე, ეს არის ნათელი პოლიტიკა რუსეთის მიმართ. ეს არის სამი საყრდენი და საბედნიერო ძალიან ნათლად გამოხსახა რუსეთთან დამოკიდებულება ვაშინგტონს, თუმცა ვერ გააკეთა ესევე იგივე ვერ გააკეთა ორ სხვა პუნქტთან დაკავშირებით და ამიტომ დაიწყო ეს მერყეობის პოლიტიკა. საქართველოში ჩამოდის ჰილარი კლინტონი, მას აქვს აღმოსავლეთ ევროპის და სამხრეთ კავკასიის ტურნე. თქვენი აზრით, რისი თქმა სურს ჰილარი კლინტონის ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებს იმ ქვეყნებისთვის, სადაც სახელმწიფო მდივანი ჩადის? მე ვფიქრობ, ეს ძალზე მნიშვნელოვანი ვიზიტია. უმნიშვნელოვანესია, რომ სახელმწიფო მდივანი ჩაერთოს იმ პროცესებში, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. როდესაც იგი სენატორი იყო, როდესაც იყო საპრეზიდენტო მარათონის მონაწილე კანდიდატი, ჰქონდა ძალიან მყარი პოზიცია საქართველოზე. იგი ხარს უჭერდა საქართველოს გაწევრიანებას ნატოში. იგი ხარს უჭერდა საქართველოს დემოკრატიის განვითარებას. და რუსეთს აკრიტიკებდა საქართველოს შემოჭრის დროს. და ძალიან სერიოზული მყარი პოზიცია ჰქონდა სენატში. ჩემი თუცაღა ესეთი მყარი პოზიცია მისი სახელმწიფო მდივნობის დროს აღარ იყო და ჩემი აზრით ფიქრობ, რომ ამის გააქტიურება მოხდება. და საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძლიერი დემოკრატია რეგიონში. აი ეს უნდა აისახოს მის კომენტარებში, მის განცხადებებში, მაგრამ ასევე მას აქვს საშუალება დაუბრუნდეს აი ამ სერიოზულ პოზიციას, რომელსაც სენატში აცხადებდა. და ჩვენ ველოდებით, რომ ესე ვთქვათ, გაუმჯობესდება ურთიერთობები ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპასთან. სკეპტიკოსებს დავანახებთ, რომ ადმინისტრაცია ამ რეგიონს ყურადღებით ეკიდება, რომ პროგრესი იყოს მიღწეული საქართველოს კონფლიქტებში, თიან ყარაბაღის კონფლიქტებში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის და ასევე იქნება საკმაოდ ჯანსაღი გზავნილი რუსებისთვის, რომ მედვედევის ვიზიტის შემდეგ ჩვენ ხელი არ ავიღეთ ამ ქვეყნებზე, ამ რეგიონებზე და ჩვენ ისევ ვალდებულებას ისევ ვითავისებთ ვალდებულებას. და კიდევ ერთი შეკითხვა, ჩვენ ნახეთ უკრაინის მოვლენები იქ როგორ განვითარდა, შემდეგ ნახეთ ყირგიზეთი და შეგიძლია თუ არა და არსებობს თუ არა რაიმე პარალელი, ვთქვათ, უკრაინასა, ყირგიზეთსა და საქართველოს შორის? მე ვფიქრობ, ის რაც დავინახე, დაუშვათ, უწოდოთ ამას პარალელები. ეს არის რუსეთის როლი. მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტ, პრემიერ-მინისტრი პუტინი ძალიან იყო ცდილობდა უკან დაებრუნებინა ვარდების რევოლუციის პროცესი, ტიტების რევოლუციის და ასე შემდეგ. და დემოკრატიის გაძლიერება რეგიონში, რა თქმა უნდა, არის წყარო რუსეთის საზღვრებს გაასწორებია. და აქედან გამომდინარე არ შეიძლება იყოს ახმული რუსეთის ინტერესების საწინააღმდეგო. თუმცა კრემლში ბევრს ამის პრობლემა აქვს, ამის დანახვის და აი ეს არის რუსეთის როლი, ისევ აღიდგინოს თავისი გავლენა უკრაინაში, ისევ ყირგიზეთი ყავდეს კონტროლის ქვეშ და გაურთულოს საქართველოს არსებობა, სადაც ვერ მოახერხა თავის წარმატების მიღწევას ომის დროს და თავის მიზანს ვერ მიაღწია. თუმცა ვერ გაუკეთებ ესე ვთქვათ, აი ესეთ ხაზგასმას მსგავსებას. უკრაინას თავისი გზა ჰქონდა, საქართველო უნიკალურია, თავისი უნიკალური ხმა რეგიონში, უნიკალური სიტყვა ეთქვეს. აი თავის ხალხის გამო, იმიტომ რომ ხალხი აცხადებს, მოსახლეობა აცხადებს, ჩვენ გვინდა ვიყოთ დასავლეთის ნაწილი, ჩვენ გვინდა ვიყოთ თავისუფალი დემოკრატიის ნაწილი, ჩვენ სურს ვიყოთ აი ამ სისტემის ნაწილი. ეს იყო პირდაპირ ჩართვა ვაშინგტონიდან. მე ძალიან დიდ მადლობას გადავხდი ჩემს სტუმარს დეიმონ ვილსონს, ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტს.
დღევანდელი გადაცემა ამით დასრულდა. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს საღამოს 9 საათზე. პირველ არხზე. ნახვამდის.